Silk Road Logistic-ი ერთ-ერთი უმსხვილესი კომპანია, რომელიც უკვე 9 წელია ჩინეთიდან საქართველოში ტვირთების გადაზიდვებზე მუშაობს. 2016 წლიდან დღემდე კომპანიამ შეძლო და დაიმკვიდრა ლიდერის პოზიცია სახმელეთო ლოჯისტიკაში, განსაკუთრებული სისწრაფითა და უსაფრთხოებით. 9 წელია ვოპერირებთ წარმატებით და Android განმავლობაში ათასობით კმაყოფილი მომხმარებელი შევიძინეთ. ვიცით, რამდენად მნიშვნელოვანია სისწრაფე, სიზუსტე, საიმედობა ლოჯისტიკაში, ამისთვის ჩვენი გამოცდილი და პროფესიონალებით დაკომპლექტებული გუნდი ყოველდღიურად სურნავს იმაზე, რომ მაქსიმალურად სწრაფად და რაც მთავარია, უსაფრთხოდ ჩამოვიტანოთ ტვირთი დანიშნულების ადგილას. კომპანია ფლობს საკუთარ სატრანსპორტო საშუალებებს და საწყობებს ჩინეთში, რაც მას აძლევს შესაძლებლობას პროცესი სრულად აკონტროლოს და ტვირთი საქართველოში მაქსიმალურად მოკლე ვადაში ჩამოიტანოს. სერვისი გათვლილია როგორც მსხვილ იმპორტიორებზე, ასევე მცირე და საშუალო ბიზნესზე. აქცენტი კეთდება ინდივიდუალურად მორგებულ პირობებზე. ვართ პირდაპირ ხაზი ფლობთ საკუთარ ბანკარებს და საწყობებს ჩინეთში, რაც გვაძლევს საშუალებას უმოკლეს დროში ჩამოვიტანოთ ტვირთები. ჩვენ სერვისში ასევე შედის საბროკერო მომსახურება და შიდა ტრანსპორტირება ქუთაისსა და ბათუმში, დამატებითი ხარჯების გარეშე. დღეს Silk Road Logistics-ში 200-მდე თანამშრომელი მუშაობს, რომლებიც ყოველდღიურად ზრუნავენ იმაზე, რომ ტვირთი ადრესატამდე სწრაფად და მარტივად მივიდეს საქართველოს ნებისმიერ წერტილში. 2024 წელს კომპანიამ ბათუმშიც გახსნა ახალი ოფისი, რაც მომხმარებლებს ადგილზე მომსახურების მიღების შესაძლებლობას აძლევს და კომუნიკაციას კიდევ უფრო ამარტივებს. ჩვენთვის თითოეული მომხმარებელი ძალიან მნიშვნელოვანია, ამიტომ ინდივიდუალური მიდგომით ვცდილობთ გავუმარტივოთ მომხმარებელს ლოგისტიკური, ასევე საბაჟო და საბროკერო პროცედურები. სწორედ ეს ადამიანური მიდგომა და მომხმარებელზე ზრუნვა ქმნის ჩვენს ერთ-ერთ მთავარ ძლიერ მხარეს. სწრაფად, მარტივად და ბაზარზე საუკეთესო პირობებით ასე აფასებენ მომხმარებლები Silk Road Logistics კომპანიას, რომლის მთავარ პრიორიტეტად კმაყოფილება და მომსახურების ხარისხი რჩება. მართლაც ერთ-ერთი პირველი თუ არა პირველი გზამკვლევი ჩინურ ბაზარზე ნამდვილად იყო Silk Road Logistics-ი. ბატონ ნიკოლოზ ჭიჭილაძეს მინდა მივესალმო. მადლობა ბატონ ნიკოლოზ მოგზაურობისათვის. Silk Road Logistics-ის დირექტორი, Silk Post-ის პარტნიორი. დაფუძნებელი ამ ყველაფრის ვიტყოდი ასე, თქვენ მოკლედ პირველივე დღიდან ბუნებრივია გაკვალეთ ეს გზა. აი თუ შეიძლება სწორედ ისტორია, საინტერესო, როგორ იწყებდა კომპანია და რატომ ჩინეთი თქვა ამ კუთხით? მოგესალმებით ბატონ გიორგი, მივესალმები იმედის მაყურებელს. ყველაფერი დაიწყო ჩვენმა კომპანიამ ოპერირება დაიწყო 2015 წელს ამ მიმართულებით. თქვენ წევან სიუჟეტში ახსენეთ, რომ ჩინეთიდან საქართველოს მიმართულება აქტუალური, მაგრამ ყველაფერი დაიწყო პირიქით, საქართველოსდან ჩინეთის მიმართულებით. კი ბატონო. როგორც კი ჩინეთში პოპულარიზაცია მოხდა ქართული ღვინის, შემოვიდა წინადადება, რომ რამენაირად ჩინეთში მიგვეწოდებია ქართული ღვინო. ჩვენმა კომპანიამ ეს შეძლო წარმატებით. პირველი 2 მანქანა გაუკვალო გზაზე უცნობ საზღვრებზე. არისო ადვილი სხვათა შორის ეს მაშინ ქართული ღვინის გატანა ჩინურ ბაზარზე იმ პერიოდში მართლაც აი საჭირო იყო რაღაც გზამკვლევი. და პირველად წარმატებით შევასრულეთ. და ამის მერე რა თქმა უნდა 2015 წლის მერე ყველა ღვინის კომპანია ალბათ საქართველოში, რომელთანაც ჩვენ არ გვითანამშრომლი არ არსებობს ესეთი, ყველა გვიცნობ ჩვენ. ამის შემდეგ გაჩნდა მოთხოვნა, რომ ჩვენი ტრანსპორტი დასაბრუნებელი იყო ჩინეთიდან და ჩინეთი იმხელა ბაზარია მთელ მსოფლიოს ამარაგებს. აქედან გამომდინარე ჩვენ სხვა გზა არ გქონდა დარჩენილი, რომ საუბარია ბატონო გონს რომ იქ დატვირთულიყო რაღაცის ტრანსპორტი, არაც არიელი ტრანსპორტის დაბრუნებაზე. სხვა გზა არ გქონდა, რომ უნდა გაგვეხსნა ლოჯისტიკური საწყობები. კი ბატონო. ჩვენი კომპანია მოგახსენებთ, რომ არის სრულიად 100%-იანი ქართული კომპანია. ჩინეთში ჩვენ ფლობთ ლოჯისტიკურ საწყობებს, სადაც ქართველი თანამშრომლები მუშაობენ ყველა საზღვარზე. ჩვენი ავტოტრანსპორტი ქართული სუფთა ვახორციელებთ გადაზიდვებს და თქვენ გაქვთ საკუთარი ინფრასტრუქტურა ჩინეთში შევიდეთ საკუთარი არავითარი პარტნიორობა არც ერთ ქვეყანასთან და არც ერთ მხარესთან. რაც ქართველებიან დასაქმებულები 100%-იანი, იმიტომ რომ ჩვენ დიდი პასუხისმგებლობაა და ჩვენ მარტო ვერდობით ჩვენ თანამშრომლებს. კი ბატონო, და ახორციელებთ შესაბამისად ორ მხრივად, რამდენადაც სწორად გავიგეთ, თემის გადაადგილებას. ტვირთების საქართველოსდან ექსპორტი და ჩინეთიდან იმპორტი.
კი ბატონო, აუცილებლად მინდა კითხოთ ასევე ალბათ ბევრს გაუჩნდება კითხვა, რომ როდესაც ამხელა შესაძლებლობა გაქვთ, აი როგორი გაქვთ საფასო პოლიტიკა, რა არის თქვენი ეს კონკურენტული უპირატესობა, ანუ რატომ თქვენთან ასე ვთქვათ, ხო, ამ შემთხვევაში. მე კი მაქვს ამაზე ჩემი პასუხი, მაგრამ მაინც მინდა რომ პირველ რიგში კონკურენციასთან დაკავშირებით ჩვენ უკონკურენტო ვიყავით 2023 წლამდე, იმიტომ რომ ქვეყნებს შორის ნებართვები არ არსებობდა ტრანსპორტის მიმოსვლის შესახებ. კი ბატონო. აქედან გამომდინარე ჩვენ მაინც ვახერხებდით კანონის სრული დაცვით. ეს ალბათ ძლიერი პროფესიონალი უნდა იყო რომ ეს მოახერხო. თუმცა მნიშვნელოვანია. 2018 წელს ხელი მოეწერა ჩვენი კომპანია დელეგაციაში იყო სახელმწიფო დელეგაციაში პეკინში ქვეყნებს შორის ტრანსპორტის მიმოსვლისათვის ნებართვების გასვლასთან, რომელიც მან პანდემიამ ხელი შეუშალა და 2023-ში ძალაში შევიდა. დღეს ყველა ქართულ კომპანიას შეუძლია ჩინეთში გაემგზავროს. 2023 წლამდე მხოლოდ ჩვენი კომპანია დადიოდა. თქვენ ამ ოფიციალურ ხელმოწერამდე ამ დოკუმენტის მანამდე ახერხებდით ამ ნაწილს. ვახერხებდით, იმიტომ რომ ძლიერი თანამშრომლები, ძლიერი ლოჯისტიკური გუნდი გვყავს და აქედან გამომდინარე ჩვენ მამას ვახერხებდით სრული კანონის დაცვით სხვათა შორის. კი ბატონო, აი ბატონო გოს აუცილებლად მინდა კითხოთ, აი ვინ არიან აი ძირითადი თავიდან ღვინის ნაწილი ვახსენეთ, მაგრამ აი ჯამში ვინ არიან ძირითადი მოხმარებლები? ხო აი რა სეგმენტმა შეიძლება მოგმართოთ პირობითად ამ თემებში? ჩინეთიდან ტრანსპორტირების შემთხვევაში. კი ბატონო, აი ორივე შემთხვევა განვიხილოთ. აქედან ექსპორტი სხვათა შორის ძალიან გაზრდილია. დიდი მადლობა რა ვიცი. ჩვენ თავრობასაც რომ ესეთი ხელშეწყობაა ბიზნესთან დაკავშირებით. მოგმართავს ბევრი კომპანია ისე ღვინო რა თქმა უნდა პირველ რიგში და რა ვიცი რაღაც ჩამოუყვები ყველა ძალიან ბევრი რაღაც არსებობს ისეთი ტვირთი რომელიც ჩინეთის მიმართულებით მიდის და აქტუალურია ჩინეთიდან მიმართულებით საქართველოს რაც შეეხება აქაც ყველა კომპანია უფრო ძირითადად ისეთი კომპანიები ვისაც ეჩქარება ჩვენი პირველი პრიორიტეტი არის დრო ჩვენი კომპანია 15-დან 20 დღემდე ასრულებს ჩინეთიდან საქართველოს ტრანსპორტირებას. რაც ახლა ბიზნესის ნაწილში მით უმეტეს ყველაზე მნიშვნელოვანი კომპონენტია დრო. თავარი დრო არის პირველ რიგში, შემდეგ ხარისხი. ჩვენ მუშაობთ იმაზე, ჩვენი გუნდი მუშაობს, რომ ეს დრო შევამციროთ 10 დღემდე. და სანდოობა არის ძალიან მნიშვნელოვანი. ხა თქვენ რაც აღნიშნეთ, რომ ხა ქართველები არიან კომუნიკაცია ადვილია, თქვენი ინფრასტრუქტურა გაქვთ, ალბათ ეს ყველაფერი თქვენ უპირატესობაში არის კონკურენტებთან შედარებით. უკვე 23 წელს გამოჩენილ კონკურენტებთან. რა თქმა უნდა, ჩვენ 8 წელი მუშაობდით სანამ სხვა კომპანიები ამ ბაზარზე შემოვიდოდნენ და გამოცდილება ჩვენ მე გეტყვით კიდევ რამოდენიმე შემთხვევა გქონდა პანდემიის პერიოდში თქვენ მოგეხსენებათ რომ პორტები იყო პარალიზებული კი და პერიოდი ავიაგადაზვიდის ფასი $15-ზე ავიდა 1 კილოგრამის ამ პერიოდში ჩვენ დავაფუძნეთ კომპანია სილფოსტი კი ბატონო და იმ პერიოდში ჩვენ გამოქონდა მხოლოდ პირდაპირ გეტყვით არ პირდაპირ ვიტყვი რომ ჩვენ ჩინეთისგან გამოქონდა ტვირთი პირბადების მასალა პირველი საქართველოს თავრობისთვის თუ ქვეყნისთვის ჩვენ გამოვიტანეთ დიდ კომპანიებს ვერ გამოქონდა აი რა ვიცი და ბევრი ბიზნესი გადავარჩინეთ ქართული ბიზნესი ამ პერიოდში რომ ჩინეთიდან ჩვენ ტვირთებს ვაწვდით. კი ბატონო და ეს ნამდვილად შემდგომი სანდოობის გარანტია. აუცილებლად მინდა გითხოთ დასასრულამდე გეგმების შესახებ, რას ველით უახლოეს პერიოდში. გეგმებს მოგახსენებთ, კომპანია ფართოვდება და ზრდა აქვს 80-100% ყოველწლიურად, მოგახსენებთ. ჩვენ ეხლა პირველი კომპანია ვართ ისეთი, რომელიც ჩინეთს ვიყენებთ ტრანზიტის მხრივ, ტრანზიტულ ქვეყანად. ჩვენ ტვირთები ჰონკონგიდან, ეხლა ვმუშაობთ ტაილანდიდან, კორეიდან და იაპონიიდან, ჩინეთის გამოყენებით ტრანზიტული ტვირთების ჩამოტანა სწრაფად 15 დღეში საქართველოს. რეალურად ლაპარაკობთ არა მხოლოდ ჩინეთზე, ჩვენ ლაპარაკობთ კონტინენტის მასშტაბით მოძრაობაზე, როცა თქვენი კომპანია. ახლა გავაგრძელებ ჩვენ სხვა ქვეყნებსაც ვემსახურებით. ჩვენი კომპანია სხვა ქვეყნებსაც უკვე კარგად არა მხოლოდ საქართველოს ჩინეთ პირობითად სხვა ჩვენ მიმართულებით საზღვრებიდან გებულობენ ჩვენი საქმიანობის შესახებ ინფორმაციას და სანდო კომპანიები აი სხვათა შორის ეს ტრანზიტული ჰონკონგიდან საქართველოს მიმართულებით უცხოური კომპანიას შეუსრულეთ. აი ძალიან ბოლო კითხვა მინდა ვთქვა რომ აი მეწარმე ვარ და მსურს თქვენთან ურთიერთობა. რა არის ნაბიჯები? რამდენად რთულია, მარტივია? იმდენი რამე თქვით თქვენ რთული რომელიც გაამარტივეთ, რომ აი ალბათ თანამშრომლობის ნაწილიც გამარტივებულია თქვენ. ჩვენ ახლა ვცდილობთ რომ ციფრული პროგრამები დავნერგოთ, რომ გაადვილეს ადამიანის კომუნიკაცია, იმიტომ რომ 200-მდე ადამიანი მუშაობს. ჩვენ ყოველ მომხმარებელს თავიანთი მენეჯერი ყავს ყოველთვის. აქედან გამომდინარე ანუ მეწარმეს მუდმივად შეუძლია რომ კომუნიკაციაში მუდმივად რა თქმა უნდა
ჩვენ თანამშრომლები მენეჯერები ყოველთვის ტვირთის მიღებიდან ჩინეთში საქართველოს და საწყობში სანამ ჩაბარდება მენეჯერი ყოველთვის საბაჟოზე იქნება ეს საზღვარზე იქნება საბუთებთან შეხება ყველაფერს მენეჯერი მოუგვარებს. ჩვენ ასევე მიწოდება გვაქვს ბათუმში უფასოდ ესეც წელს დავნერგეთ რომ ბათუმი ქუთაისი დასავლეთ საქართველოში და ვითარდება ახალ გზებს ვეძებთ ჩვენ ყოველთვის თქვენ ისეთი გზები გაიარეთ ეხლა რაც მოყევით რომ მართლა ძალიან შთამბეჭდავი არ ვიცი რა უნდა იყოს დაბრკოლება იმედი ესეთი დაბრკოლებები აღარ იქნება რაც პანდემია იყოს სხვა მხრივ მართლაც წარმატებას გისურვებთ ძალიან შთამბეჭდავია და დღეს როდესაც გააქტიურებულია და საუბრობ ზუსტად როლზე აზიიდან ტვირთების ევროპის გადაადგილების მიმართულებით და საქართველოს დაკავშირებადობას ამ კუთხით თქვენი კომპანია მე ვფიქრობ რომ ძალიან მნიშვნელოვან სამკვლევის როლს ასრულებს და ძალიან საინტერესო ისტორიაა მოსაყოლიც კი ბევრისთვის ამ ნაწილში. ბატონო ნიკოლოზ, ძალიან დიდი მადლობა, წარმატებას გისურვებთ. დღეს ბიზნეს ინსაიდერი ამით დასრულებულია.